აი ასე. თავი გადაწიე დედიკო, ასე გადაწიე ჩემო ლამაზო. ოხ, რა კარგი ფოტოები გამოვადე. ხელი ამოიდე დედიკო ასე, ასე. ჩემო საყვარელო დე, ჩემო სიყვარულო. კოცნა გამომიგზავნე ერთი. მაგარი გოგო ხარ დე. მოდით გავსინჯოთ ყველი, რომელიც ღირდა თითქმის 50 ლარამდე. და ვნახოთ ერთი ამის თანა რა არის. და აუცილებლად გაგიზიარებთ, რა თქმა უნდა, ეს უფრო ალაფუშეტისთვის გამოიყენება, თუმცა მოდი ვნახოთ როგორია. სხვადასხვა სახეობის ყველი ალაგია აქ, ნუ ეს ძეხვია, მაგრამ აქეთ მხარეს სხვადასხვა ყველები ალაგია და მოდი ყველა გავსინჯოთ, სახელები არ ვიცი ოღონდ. აი მე ღმერთო რა ჩამოსიებული მაქვს. ნუ ეს იმერულია, მაგრამ აი ამ ყველების სახელები არ ვიცი, გადავყარეთ ის შეფუთვები. მაგრამ აი განსაკუთრებით ეს წითელი მაინტერესებს, იმიტომ რომ ის მეტნაკლებად გემოები ვიცი, ამიტომ დავიწყოთ. ვიზუალი გახლავთ აი ასეთი, საკმაოდ საინტერესო ვიზუალია სხვათა შორის, ანუ ნახეთ რატო არ ჩანს, ვერ ვხვდები ერთი წუთით გოგოებო, ასე ხო არ დავდგეთ. ვიზუალი აქვს საკმაოდ საინტერესო, რაღაცა შავი წერტილები თითქოს უფრო ალამაზებს ჩემთვის, ხო და მოდი ვნახოთ ასეთი ფასეული ყველი რეალურად როგორი იქნება ჩემი გემოებისათვის. ვერ გავიგე. ცოტა კარაქისებურია. არ ვიცი, ბოლოში პიტნა დაყვება თუ რაღაცის გემო დაკრავს, რომელიც ძალიან სასიამოვნოა. ცუდი არ არის. ცუდს ვერ ვიტყვი, ანუ რომ უი, დედა რა საშინელება არ არის. ვიყიდიდი თუ არა მეორედ, ალაფუშეტისთვის აუცილებლად ვიყიდიდი. რაღაცნაირი გემო აქვს რა, აი ბოლოში კარგი რაღაც დაკრავს, აი ეგეთი გემო აქვს. სუნი სტანდარტული ესეთი არაფერი, აი როგორც დაახლოებით ტოსტის ყველებს აქვს ხოლმე ეგეთი სუნი აქვს, განსხვავებული არაფერი. კარგ გემოს ტოვებს ბოლოში რა, მოკლედ. მაგრამ რო გითხრათ, რომ შოკიდან ვერ გამოხვალთ ისეთი გემო აქვს, ჩემთვის არ, თუმცა შესაძლოა ბევრ ადამიანს მეტად მოეწონოს. ეს არის ტოსტის ყველი. ტოსტის ყველი ბევრნაირია და არ ვიცი ეს კონკრეტულად რომელია, მაგრამ მოდი ვნახოთ გემო. ბოდიში. მე ვერ გავიგე. ანუ მარიამს გეფიცებთ, არც გემო არა აქვს, ანუ გემო ვერ გავიგე. მოდი გადავიდეთ აი ამ ყველზე, არც ამის სახელი ვიცი. მაგრამ ნახოთ. ბერძნული ყველის გემოზე წამიყვანა. იქ რომ მივირთმევდით ხოლმე ტოსტის ყველებს, ესეთი გემო ქონდა. ცუდი არ არის. მაგრამ არ გადავრირია. მე იმდენად მიყვარს მარილიანი ყველი. აქ მაქვს იმერული. აი ეს არის ყველი. მე რადგან იმერული ყველები მიყვარს, ვფიქრობ, უფრო ამიტომ არ მესმის სხვადასხვა გემოების ეს თამაშს რო ეძახიან. თუმცა აი ამ სამიდან რაც გავსინჯე, ამას შევიძენდი, აი ალაფუშეთს რო ვაწყობდე. და არა მხოლოდ ალაფუშეთს, ანუ ყოველდღიურობაში არ შევიძენდი რომ ეჭამა. მგონი პიტნა აქვს. კი ბატონო. ხო. ამ სამიდან ჩემი ხმა ამ წითელ ყველს, რომლის სახელი არ ვიცი. გამარჯობა, როგორ ხარ? მე კარგად ვარ. სიცოცხლე. შენი აზრით კარგად ხარ მე? დღეს გვექნება ჩემი მარიკოს ეგრეთ წოდებული მუკბანგი, ხო დე? მე ერთი საყვარელო მიდი შენ. დაიწყე დედიკო, ხო რა. თორე ხო იცი რომ მოხშირდა ძალიან და მიდი. მიერთვი. თუ გიყვარს დედა ეხლა და ყველა თუ გიყვარს და თუ არ გინდა რომ აქვე გადავირიე მიირთვი, ხო რა. კაი დედიკო, რატომ გინდა რომ ვინერვიულო დილიდან არაფერი გიჭამია? რა ხდება დედა? დედიკო, მე ვჭამე. მიირთმევ შენ თვითონ? კარგი გოგო ხარ, დიდი მადლობა დე. მიირთვი საყვარელო? მიირთვი დე. დედიკო მიირთმევს ისპანახს. მიირთვი ჩემო ლამაზო. გინდა შენც გაჭამოს დედა ამ ისპანახი? გინდა გასინჯო? კარგი, მე მოვასწრებ თუ შენ, შენი მე. წავიდა. აბა ვინ მოასწრებს? ვაიმე არ მომასწროს ეხა მე მარიამმა. შენ გადაირიები როგორ მოგასწრებ. ნახავ. აბა წავიდა. დააწყე ხელი, მადლობა დე. გასწრებ. ვაიმე. ეს შენია. ვაიმე ხალხო დედამ გააკეთა ისპანახის ზღაპარი. გადაირია. რა დიდია ხალხო. ვაიმე. ცოტა ჩაიდე, დე, ლამაზო. ცოტ-ცოტა, ნახე საყვარელო, აი ამდენი, დე. ცოტა, დედიკო, ცოტა. აი, ყოჩაღ, დე. გოგო, შენ რო ვჭამ, გასწრებ. კი, დედი, ოღონდ არ იჩქარო, კარგი? ბევრი არ ჩაიდო. აი ცოტა. გასწრებ, ნახე მოგასწრებ. ხედე. ვაიმე! ჩქარა, დე. კი, ნახე მომისწრია. გოგო მომისწრია სანთლს. დედა კი ნახე მომიწვრია დავინახე. მარიკო, შენ რა თქვი გუშინდე დედამ გადაგდო ვირუსი? რა გადაგდო დედამ? ვირუსი. დედკო მომიწვრია და. მომიწვრია, ნახე ამას შეხედე. ნახე მე რომ მომიწვრია შენ არ მოგიწვრია. კი, მიირთვი ამიტო დედამ. ორშაბათი, პარასკევი, კვირა. ვაიმე. ორშაბათი, პარასკევი, კვირა. დედიკო, მეც კი მინდა მასე იყოს, რომ მარტო ერთი დღე ვიმუშაო, მაგრამ ძალიან ბევრი გამოგრჩა. კარგია? აჰა. კარგია. ახლა შენ მომასწრე გოგო. არა, დე. მე მომისწრია. აჰა. პირი მოიწმინდეს არა, საყვარელო. ჯერ ეგ შეჭამე და კი, დედიკო, კი. შეჭამე. კი, საყვარელო, მიდი მიირთვი. სიყვარულო. დადი, საფიფარო შოში მინდა. მოდი დე. გამოვარდი. გამოვარდი. მიდი დედიკო, ჩქარა დე, მოგასწრებ. ძალიან კარგი. მოგასწრებ დე. არ მომასწრო, გეპიჩე. <laughs> დაიწყე საყვარელო, მიდი. ასე? კი ბატონო. კარგი გოგო ხარ დე. ცოტ-ცოტა ამოიღე დედიკო, რომ არ შეგაწუხოს ჭამა. ცოტა დამინახე. ცოტა ჭამე. აჰა. რა საყვარელი ხარ? თან რა საყვარელი ხარ უნდა გაგ. მადლობა დე. გინდა მე გაჭამო? არა. მაშინ შენ მიირთვი, მიდი დე, მიდი. მოდი შენ მოგასწრებ. აჰა, კარგი, მიდი დე. მომასწრებ? აბა რისთვის მაგისწრია? რომ მე მოგასწრი ამღელა ჯამით. მიირთვი ჩქარა დე სანამ მამა მოვა, გავახაროთ დე. გავახაროთ, რომ ორივეს ყლაპვა შეგვიძლია დედა, შედარებით. შედარებით მე არ მოგეხმარები. შედარებით შაკოს. სკმავო, სკმავო, გარაიტავო, სკმა, სკმავო, სკმავო, სკმავო. არდა, არდა, სკმა, სკმავო, სკმავო, სკმავო. გააღე პირი საყვარელო. ცოტა მოწიე დედიკო ახლოს. აი ასე. ცოტა ამოგიღო? აი ასე დე. დედიკო, შენ ხო არ გცივა, გაყინული რატო ხარ? არ ვიცი. გცივა დე? არა. სკმა, სკმა, სკმავო. შენ ისწავლე სკმა, სკმავო. კი დე. ისწავლე აბა, დაიწყე. დაიწყე, ნუ გაშინე. დაიწყე. სკმა, სკმა, ცოტა მოწიე თავი საყვარელო. ოპა. სიგმა ბოი თუ რას ამბობდა? სიგმა სიგმა ბოი სიგმა ბოი სიგმა ბოი არა სიგმა სიგმა ბოი სიგმა ბოი სიგმა ბოი ქვია და? არა იტაბო სიგმა სიგმა ბოი სიგმა ბოი შენ არ იცი. მოდი დე ჩქარ. დამიდე და შევჭამ. კარგი დე, ბოდიში. მიირთვი დედიკო. მიირთვი საყვარელო. კარგია, მე რო ვჭამ. შენ ვერ მომასწრებ. რა თქმა უნდა. აი. ეს რა? მიირთვი დედიკო? დედ ეს რა არის? რა დე? აი. არ ვიცი დედა, ეტყობა რაღაცას მოძვრან, აგავიან რაღაცა, არ ვიცი დე. ან ამას მოძვრა. მოდი ამოგიღო გინდა კოვზით? გინდა მოგეხმარო? მოდი დაგეხმარები ერთს დე. აი რა კარგია დედა რო გეხმარება დე. მოგენატრა წიწიბურა დედა. დედიკო, არ იცი ან ამათ შენ მამიკოს ხათრით რომ მიირთმევ ხოლმე? აბა აჩვენე დე. ნახეთ. არა უშავს. ნახე გოგო რა, ამაში ჩამივიდა და შენ მოდი, მოდი, მოდი გამოგიღო, მოდი ერთი წუთი. ამაში არ ჩაქცულია დე. ამოგიღე. გოგო, ამოღებული გაქვს დე. რა. დედიკოს ხათრით არ უნდა მიირთვა? ცოტა იყო დე ისედაც, ჰა. დედიკო, კარგი რა, ძალით ნუ იხრჩობ თავს, რა გთხოვ, რა დე რა. ოფ. მოდი შენ თვითონ მიირთვი, რომ ცუდად არ გახდე დე, გინდა? მისი შვილი იხრჩობს ძალით თავს, ხალხო. მითხარით. შენ იხრჩობ? ვაიმე, ჩემო საოცრება დე, მიყვარხარ. წადი დე მიირთვი. მიირთვი დედიკოს. შენ ამ ჩეჩები დაგიყრია? კი, საყვარელო, შენ დამიყრია. ყოჩაღ, ყოჩაღ. არ დამიყრია ერთ ზამთრ. შენ ძალიან კულტურული ბაია ხარ და იმიტომ არ დაგიყრია დე. დედიკო, მიირთვი გთხოვ რა, მამა უნდა მოყვიდეს მალე და გავახაროთ, კარგი? მარიკო, მიირთვი. მივირთვი. მიირთვი დედა, რომ სხვა ბაიებიც გიყურებენ და იმათაც რომ მიირთვან. მიდი აჩვენე დედიკო როგორ უნდა მიირთვა. მარიკო, აჩვენე როგორ უნდა მიირთვა. აი რო გიყურებენ დედიკო, მანდ, ხო? ბაიებიც არიან და მე მითხრეს რომ გიყურებენ, სადაც ჩანხარ. ხო და გაახარე დე ბაიები რომ მიირთვი და ისინიც მიირთმევენ რა, ხო? ჩემი ბავშვები? ჩემი ბაღის მეგობრები? კი დე. თუ ამის მეგობრები? ყველაფრის დე, მიირთვი ლამაზო. მარიკო, გთხოვ რომ მიირთვა. დედი, როგორ? მაშინ ორი კოვზი და მეტი აღარ მივირთვათ. გინდა დე? ერთი კოვზი მაშინ, კარგი დედიკო. ერთი და მორჩა და ავალაგოთ მაგით, ამით. მოდი საყვარელო ერთიც მიირთვა. აა, მამიკოს გავახარე. კი, გავახაროთ დედიკო. მორჩა, აღარ გინდა? კაი საყვარელო, თავს ნუ იხრჩობ ძალით.. როგორ იწყება საყვარელო? რომელი? რაო, დედაო თუ რაღაცას რო ამბობ ხოლმე დე. მამას რომ მოუყევი გუშინ, რომელი იყო დე? გაიწიე ცოტა უკან დედიკო. რა ქვია დედა მაგას, როგორ იწყება საყვარელო? ნუ დარდობო დედაო თუ რაღაცა დე. აბა გაიხსენე საყვარელო. გუშინ ხომ მოუყევი მამას დე? არ გახსოვს საყვარელო? კაი დედიკო. აბა კარგად გაიხსენე დედა. ჩემმა გოგომ გაიხსენოს აბა ჩემმა ჭკვიანმა გოგომ. მიდი ჩემო სილამაზე, მიდი დე, გაიხსენე. აუ რაღაცას მოგიყვებით? აი ნათქვა. რაღაცას ნათქვას მოუყევი. ხმამაღლა მოუყევი დედა, ისე ხმადაბლა საუბრობ, რა უნდა გაიგონ. მოყევი დე, რა გინდა, აბა მოუყევი. რა დიდი სიხარულია. რომ წინამდე ჩვენი გაზარდულია არა, თუ ხმამაღლა არ მოყვები, ეგ რა არის? ერთი მითხარი? მითხარი რა არის? პირს რომ არ აღებ, დედა შენ რამდენჯერ გეუბნება დედიკო, რომ თუ პირს არ გააღებ, ვერავინ ვერაფერს გაიგებს, ვერც მე, ვერც მამა, ვერავინ. ამიტომ რა უნდა ქნა დედა? პირი უნდა გააღო, ხო დე? მშვენივრად იცი რომ პირი უნდა გააღო დედა, რატომ არ აღებ? მოგრცხვენია დე. გინდა სხვა დროს მოუყევი? თუ გინდა ახლა მოყევი, გინდა? რომელი გინდა? სხვა დროს მოვყვეთ? კარგი, დაემშვიდობე დედა. სიყვარული. დამანებეთ თავი, ყველამ თავი დამანებეთ.